Gaius Marius Opoba, იგივე ლაშა კიკაბიძე 1982 წლის 30 აგვისტოს ქალაქ ქუთაისში დაიბადა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდში მუშაობდა სხვადასხვა სახელმწიფო უწყებაში. უფრო თუ დავკონკრეტდებით, 2011-2012 წლებში ლაშა კიკაბიძე საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტის, 2012 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა და მონიტორინგის მთავარი სამმართველოს, 2013 წელს საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭოს თანამშრომელი იყო. სახელმწიფო სტრუქტურების შემდგომ კიკაბიძემ სატელევიზიო სივრცეში გადაინაცვლა. 2017-დან 2019 წლამდე ნიკა გვარამიას მმართველობის პერიოდში მუშაობდა ტელეკომპანია რუსთავიორში. 2019 წლიდან დღემდე კი ტელეკომპანია მთავარის თანამშრომელია. მოკლედ რომ ვთქვათ, ის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან დაახლოებული პირი, მათი დიდი გულშემატკივარი და ტროლია, რაზეც ნიკა გვარამიას მიერ ერთ-ერთი რესტორნიდან გამოქვეყნებული ლაივ ჩართვაც მეტყველებს, სადაც ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად ჩვენი დღევანდელი რესპონდენტიც იმყოფება. სწორედ ამ ვიდეოს საშუალებით იშიფრება, სინამდვილეში რას წარმოადგენს და რა ნიკით მოღვაწეობს ის Facebook სივრცეში. ეხლა მე წარმოგიდგენ თქვენ ყველაზე შხამიან არსებას Facebook-ზე, რომელიც ყველაზე შხამია. შეიძლება არ ყავდეთ სიცოცხლეს შეხეს არის Gaius Marius Opoba. ეს დაგვარი მეც კი არ ვიცი, რა გინდა აქ რა შეიძლება რა სახელი დაგვარი. რატო გამოჩნდი? ყველს არ ჭამ. რატო გამოჩნდი საერთოდ? მე? ხო, 9 წელზე რა უნდა თქვა? არის. ყველაფერზე ცუციცაკი 9 წელზე რა უნდა თქვა? ცუდი ეგ მითხრა. აა კი, ვიტყვი, რა პრობლემაა? ანუ აქ მითხარი, რა შეიძლება? ანუ ცუცხო ამბობენ იმაზე, ცუცხოს რა პრობლემაა? ამჟამინდელი ხელისუფლებისა და საპატრიარქოს ანტიპიარით დაკავებული ტექსტების ავტორი დაახლოებით 2012 წლიდან სოციალურ სივრცეში Gaius Marius Opoba სახელითაა ცნობილი. აღსანიშნავია ისიც, რომ ჯერ კიდევ სახელმწიფო უწყებებში მუშაობის პერიოდში კიკაბიძე აქტიურად აქვეყნებდა ანტისახელმწიფოებრივ მოსაზრებებს სხვადასხვა ინტერნეტ პორტალზე. თვალსაჩინოებისათვის გაჩვენებთ რამდენიმე მათგანს. ანუ მანქანაში გვერდზე შემიძლია დავსვო რომელიმე ეპისკოპოსი. უკან სამი მღვდელით ჩავდენო, ხო? ამისგან სალამურს ვინც გამოთლის, პირში ჩაიდებს და დაუკრავს თავისუფლების მოედანზე გიორგის მაგიურად დავსვა მცხენზე. ხორავას საქმის მივიწყებამ, ამ საქმის ზაზა სარალიძეზე ჩამოკიდებამ, მამაა მისი საქმეა სადრას იტყვის, დიდწილად გამოიწვია ამ 19 წლის ბიჭის სასტიკი მკვლელობა. ახლა შაქარაშვილის ბიძას უნდა ვუსმინოთ ბობოლების მომავალ მსხვერპლამდე? ოჯახის თემა არც წინა იყო, არც ესაა, უმარტივესი ჭეშმარიტებაა. რატომ მიწევს ამის წერა? მოკლული შაქარაშვილის ბიძა ოცნების სატელიტი პარტიიდან მაჟორიტარად იჩითება და ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკური ველიდან გაქრობა სპირდება. ერთი მოკლული ახლო ნათესავი უნდა კიდევ და შეიძლება ივანიშვილთან აუდიენციაც მოიპოვოს. რწყევის არა, რაღაც უარესის შეგრძნება მაქვს ახლა. ჩნდება კითხვა, სინამდვილეში რით იყო დაკავებული ლაშა კიკაბიძე სახელმწიფო სტრუქტურებში და შეეძლო თუ არა ამ ერთი შეხედვით თამამ ნაციონალს იმავე შინაარსის ტექსტები Facebook-ის პირად გვერდზე გამოექვეყნებინა. სწორედ ამის გასარკვევად მივედით მასთან. მუშაობდით რაღაცა, მუშაობდით თუ მახსოვდეს დედასფიცა ვარ, იმიტომ რომ სამი თვე მუშაობდი, პირდაპირ გეტყვით, მერე ვანო მერაბიშვილი გადავიდა მალევე პრემიერად, თან წამიყვანა იქაც მუშაობდი ზუსტად არჩევნებამდე. მე რამე წერდი თუ არა და სადმე დავწერ თუ არა და მომავალში დავწერ თუ არა რამეს, ეს საერთოდ არ არის დამოკიდებული არც ჩემ სამსახურზე, არც დღევანდელზე, არც მაშინდელზე, არც მომავალზე იქნება დამოკიდებული. არავითარ შემთხვევაში იქნება არც ერთ პოლიტიკურ პერსონაზე, სულო შუაზე გაიხეს ვიღაცა. იმიტომ რომ არ მაინტერესებს და ყველა ფეხებზე მკიდია. წერ იმას, რაც მისწორდება რო დავწერო. სენსიტიური თემა, საპატრიარქოზე რაღაცა მრევლი გააკრიტიკა. რა პრობლემა მაქვს? რა არ? რანაირად უნდა გამოიტანო წმინდანების შეურაცხყოფა? ხო, აი რანაირად უნდა გამოიტანო? ან წმინდანები შეურაცხყოფა თუ მინდა? შეურაცხყოფა იქნება ეგ, მაგრამ არ მინდა, არ მაინტერესებს. რაც შეეხება შაქარაშვილის ბიძას, არ მომწონს როგორც იქცევა, მგონია რომ უცნაურად იქცევა ჩემთვის და
ეგ არის ჩემი გამოხატულება რა მგონია რომ ის მიდის აბსოლუტურად იმისკენ რაც არის სამთავრობო პროკურატურის პოზიცია ბიძა რომელიც ახმოვანებს ჩემთვის აბსოლუტურად იმ ვერსიას რაც პროკურატურას უნდა და ხშირ შემთხვევაში წიმწრება და ხან პირიქით არის ჩემთვის ხელისუფლების გამხმოვანებელი რა პრობლემა რამე ისეთ წერ რის გამოც მე სახელგვარის დამალვა მჭირდება მე იმის გამო რომ მე ერთ მშვენიერ დღეს ჩემთან ჟურნალისტი ტევე იმედმა რომ გამოუშვას ამის რატო წერ მაგის გამო სახელს არ შევიცვლი რაც მისწორდება 2007 წელს მე ის ვქვია კიდია